ეუთოს სადამკვირვებლო მისია ქართული ოცნების მიერ გადაცემულ მასალებს შეისწავლის, რასაც შესაბამისი რეაგირება მოჰყვება დახურულ ფორმატში ერთ-ერთი გაგრძელდა ეუთოს დელეგაციისა და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრა. სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის ირაკლი ალასანიას განცხადებით, ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის წარმომადგენლებთან ქვეყანაში წინასაარჩევნო დასრულ ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანია დადებითად აფასებს წინასაარჩევნო მონიტორინგის ადრეულად დაწყებას. გავამახვილეთ ყურადღება რეგიონებში თუ დედაქალაქში შექმნილ ვითარებაზე, ვისაუბრეთ იმ ასე ვთქვათ დაჯარიმებებზე და ფინანსურ ზეწოლაზე, რომელსაც კონტროლის პალატა იყენებს ქართული ოცნების წინააღმდეგ. ქონდა საუბარი კონკრეტულად პოლიტიკური ნიშნით დაჭერილ და დაკავებულ და დაპატიმრებულ ჩვენ თანამებრძოლებზე. ეს ყველაფერი მასალები გადაეცა, ეს არის დასაწყისი მონიტორინგის. კიდევ ჩამოვა უამრავი დამკვირვებელი, რომელიც პრაქტიკულად მთელ საქართველოში არ მისცემს ამ რეჟიმს არჩევნების გაყალბების შესაძლებლობას. ეუთოს დელეგაციას პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში შეხვდნენ, როგორც კომიტეტის თავმჯდომარე პავლე პუბლაშვილი განმარტავს, ეუთოს ინტერესის სარდანს ის საარჩევნო ცვლილებები წარმოადგენდა, რომელიც გასულ წელს განხორციელდა. პუბლაშვილის განცხადებით, დამკვირვებლებს საშუალება ექნება შეხვდნენ საარჩევნო პროცესში ჩართულ ყველა მხარეს. ჩვენ გავაცანეთ მას მათ ის რეკომენდაციები, რაც თავის დროზე ეუთოს მიერ, ევროპის საბჭოს მიერ იყო შემუშავებული და რაც აისახა ჩვენ კანონმდებლობაში. ამიტომ საუბრის ძირითადი საგანი სწორედ საკანონმდებლობაზე, საკანონმდებლო გარემო იყო, რაც დიდწილად განაპირობებს, რა თქმა უნდა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობას და სამართლიანობას.